შუა დერეფანში საკონტეინერო ტვირთბრუნვა იზრდება 6 თვეში მარშრუტით 21000 ტეუ კონტეინერი გადაიზიდა მაშინ, როდესაც გასულ წელს ჯამში 20200 ერთეული კონტეინერის მომსახურება მოხდა. წელს საერთაშორისო გადაზიდვებში გლობალური გამოწვევების ფონზე ბიზნესის მარშრუტების და პროცესების გადაწყობა, ასევე ოპტიმალური მარშრუტის თუ ფასის მოძებნა უწევს. Მიუხედავად ამ გამოწვევებისა, როგორც ფოთისპორტის მფლობელ, APM ტერმინალში ამბობენ, დღეს მდგომარეობა უფრო პროგნოზირებადია ვიდრე შაშან. Იანვარ-ივლისში ჯამში APM ტერმინალს ფოთმა 187 საკონტეინერო გემი მიიღო და ჯამში 324017 ტეუ კონტეინერი დაამუშავა. Წლიურად მცირე ტიკლებაა, თუმცა კომპანიაში დადებით პროგნოზებზე საუბრობენ და არსებული გამდარუნარიანობის ზრდის აუცილებლობასაც ხასუსვამენ. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2024 წელი გამოირჩევა დადებითი ტენდენციით. დიდი ნაწილი ტურისტებისა შენარჩუნებულია კონტეინერების მხრივაც, აგრეთვე გენერალური და ნაპარკ ტურისტების მხრივაც. ზარდი არის ტენდენცია შუა დერეფანთან მიმართებით. საქართველო ამ ეტაპზე არის ტრანსფორმაციის პროცესში. ჯერჯერობით ჩვენ, როგორც ადრეს აღნიშნეთ, ჩვენ ახლა უმკლავდებით ნაკადებს და ყველა ერთად ჩართული ვართ, რომ გავაუმჯობესოთ სიმძლავრე, გავაუმჯობესოთ გამტარუნარიანობა. 2024 წლის მთავარ გამოწვევად კვლავ წითელი ზღვის კრიზისი სახელდება, რომელიც პროგნოზირებულზე დიდხანს გაგრძელდა. ბაზრის მოთამაშეები კრიზისის დასტაბილურებას წლის ბოლომდე არცელიან. ამ კრიზისმა არსებული მარშრუტები შეცვალა და საზღვაო გადაზიდვები მკვეთრად გააძვირა. გაძვირებული საზღვაო გადაზიდვების გამო ტვირთების ნაწილი სახმელეთო ტრანსპორტზე გადამისამართა. კომპანია მინტრანსის დამფუძნებელი ამბობს, რომ მოთხოვნა უკვე გაჩნდა ჩინეთიდან სახმელეთო გადაზიდვებზე. მისი შეფასებით ეს მარშრუტი პერსპექტიულია და შესაძლოა საზღვაო გადაზიდვებს მნიშვნელოვანი კონკურენციაც გაუწიოს. საკმაოდ ბევრმა მანქანამ დაიწყო უკვე სიარული, სწორედ აი ამ მიმართულებაზე, თუნდაც ქართველმა და აზერბაიჯანელმა კომპანიებიდან. და შეიძლება ამან გამოიწვიოს ნამდვილად ტარიფის ცვლილება შედარებით. თუმცა ეს რაღაც გრანდიოზული სხვაობა, რომ უფრო ძალიან დაბალი ფასები იყოს, გამორიცხულია. მაგრამ თუ პარალელს გავავლებთ ჩვენ იმაში, რომ 8-9000 დოლარი ჯდება დაახლოებით ჩინეთიდან კონტეინერით შემოტანა, თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ მაგალითად მანქანა ჩვეულებრივ ტრაილერს გაცილებით მეტი მოცულობა აქვს ვიდრე კონტეინერს, შეიძლება უფრო მეტი ტვირთი ნაკლებ დროში დაახლოებით იგივე ფასში შემოიტანო შენ შენს ქვეყანაში. სახმელეთო გადაზიდვების მხრიდან საზღვაო გადაზიდვებთან რთულ კონკურენციაზე საუბრობს კომპანია სოფმარის დამფუძნებელი. რთული და ძვირი სახმელეთო მარშრუტი შესაძლოა დღეს მიმზიდველია, თუმცა თუ საზღვაო გადაზიდვების მკვეთრად გაზრდილი ფასები ისევ შემცირდა, ტვირთის მფლობელები ფსონს ისევ საზღვაო გადაზიდვაზე დადებენ. დღეს ფასი არის თითქმის 50% მეტი, რაც იყო შარშან წლის ბოლოს. ამანაც გამოიწვია კონტეინერების რაოდენობის ზრდა. კლებულობს ღირებულება, თქვა, თუ იყო 8500 დოლარი, დღეს არის 40-იანი კონტეინერის ფასი 7000 დოლარი. თუ ეს ტენდენცია გაგრძელდა და მე ვფიქრობ გაგრძელდება, ამიტომ აი ეს მოხსენს ზრდას, რა თქმა უნდა, საზღვაო გადაზიდვების ზრდას მოხსენს აუცილებლად. როაი დიდი თანხა იქნება განსხვავება დაახლოებით 2000 დოლარამდე თუ იქნება განსხვავება. უკვე ჩვენი პარტნიორები, ჩვენი კლიენტები გეუბნებიან, რომ გადავლენ ისევ საზღვაო გაზს გამოიყენებენ ვიდრე სახმელეთოს. საერთაშორისო ბაზარზე არსებული ტენდენციების ფონზე ტრანსკასპიური საერთაშორისო სატრანსპორტო მარშრუტით, ანუ ეგრეთ წოდებული შუა დერეფნით 6 თვეში 1,647,000 ტონა ტვირთი გადაიზიდა. ეს წლიურად 27% გაზრდილი მაჩვენებელია. მარშრუტის მონაწილე ქვეყნები იმედოვნებენ, რომ მხოლოდ ამ მარშრუტით წელს მინიმუმ 4,200,000 ტონა ტვირთის გადაზიდვა მოხდება.